აი ამას მოვწამლავთ რითი? პილპილით. პილპილი მოვაყაროთ. აი ასე. მოწამლული ყურძენი შუაში. ნახოთ ახლა ეს მოწამლული ყურძენი ვის შეხვდება. აი იყოს ორი ცალი ყურძენი უნდა შეჭამო. აბა ვის ამოეწურება? ნიკოლოზ გააგორე? ორი ცალი შენც. ოთხი ნინი. ოთხი. სამი ნიკოლოზ. ერთი. სამი. აბა ნინი. ხუთი ცალი. ეგეც ხუთი. სამი, აბა მიდი სამი. მანკო კი არა ავოკადოს უფრო გავს. ცოტა რა. ხუთი და ესეც ექვსი. და-და-და-დან. სამი ნიკოლო. ორი. სამი. არა. ორი, ოთხი, ექვსი შეგიძლია, ექვსი შეგიძლია. ექვსი შემიძლია ჩვეულებრივ. ერთი. ორი. ორი. ჰე, აბა მიდი. ოთხი ნინი. ნინის შეხვდა. არ მინდა. მაინც უნდა ჭამო. ანუ ცოტა რო გადმოპერტო. არა, არ შეიძლება. ჯერ ეს კარგები შეჭამე, მერე მიდი. ძალიან ბევრი.